Camușubas ușchiotis a xali am pe vitcan vorbzob. Stamas coșii brzole pe grzel de ba mi-am buche bicala care centrii samtav roboșenu pe sute ben. Opoziții sunt kitze bide da cala care samus dat procent bășar ala sa dismoți n-am de gebea controle ben. Polos da ușa ci ora se meti adamieni mai choris asim shui dobi ani bocala care dai ocupa. Desu mi-am buche mai era care sa turcetis a zvor can strategi uli opoziții bide da gavest. Sa agentorii teris informații libani sa zvor polor muzar vasa ci ușa ti atasma devnil magada tueta. Veto gairos rezoluția Siris, criza este în dacă au și debit rezoluții, sta sau letis proiectul ruset, ma da cine te ma da blogez. Când ești hașim monet, le tut meti din rezoluția, stert met masa hamtri vom da ugiram hari. Pakistan ma da sam hred aprigam tavișe i gaves. Bolovat tu ești ugo mesamet ruset, ma da cine te ma gairoși veto supleba gamu idenes. Rezoluții, proiecte Siris, prezidenti țin alte sancțe bizdace sebas. Da gairos adam cu reblo misi istuis mandatis gahang zlibeba situali sinevda. Damascoși gairos monitoring tačgus mokme de visuada, ramdeni mesaci e zureba. Rezoluții proiecti romelis dasavletis kveqnebas shemoktavoze seriozuli problema. Shinarsi arastoria da mkholod erf khareze axten zetos. Gamostileba qvarnakhobs rom aseti praktika Siriis problemas ver gadatsqvets da mkholod khelshoushlis mis politikur moqvarebas. Gairoshi rusetis elchma didi britanetis gegma sasatsilo utsoda. Vitali Churkinis mtkisebit rezoluciis teksti tsinaagdegobrivia. But of course the British draft is Ratkma unda britanelta proekti mravali tvalsazrisit sasatsiloa. Ak aris mkholod ori mnishnelovani paragrafi da orive ertmanets ezinaambegeba. Pirveli paragrafis mikhedvit misia 30 dghit unda gakhangzlivdes. Meore paragrafshi ki vkitkhulobt rom misia sheidzleba gakhangzlivdes garkveuli pirobebis shesrulebis shemtkhovashi. Samtsukharot chven diskusiis morigi raundis gamartva mogvitsevs. Imedia am sasatsilo urtsiert gamomritskhav frazebs proektidan amoigheben. It is deeply disappointing that the UN Security Council. Ძალიან იმედგაცრუებული ვარ, რომ მუშიშროების საბჭომ შეთანხმებას ვერ მიაღწია. Რეზოლუცია გაეროს გენერალური მდივნისა და საგანგებო ელჩის ბატონი კოფი ანანის მოთხოვნებს კაფიოდ პასუხობდა. მუშიშროების საბჭო ზეწოლით მხარებს უნდა შეესრულებინათ 6 პუნქტიანი სამშვიდობო გეგმა. გულწრფელად რომ თქვათ, გაუგებარია, რატომ დაადეს ვეტო რუსეთმა და ჩინეთმა. ჩვენ მათ მოლაპარაკების ყველა საშუალება მივეცით. ვეტოს გამოყენებას დესტრუქციულ ნაბიჯად აფასებს გაეროში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი. ძალიან სამწუხარო და დასანანია რომ რუსეთმა და ჩინეთმა რეზოლუციას კიდევ ერთხელ დაადეს ვეტო. ამ რეზოლუციას უშიშროების საბჭოს დიდი მხარდაჭერა ჰქონდა. ჩვენ განვაგრძობთ სირიის მოსახლეობის მხარდაჭერას და ჰუმანიტარულ დახმარებას, მემხრობით ძალაუფლების მშვიდობიანი გზით გადაცემას. ვეტოს შემდეგ თეთრსახლში არ გამორიცხავენ, რომ სირიის რეჟიმზე ზეწოლისათვის ვაშინგტონმა უშიშროების საბჭოს გვერდისავლით იმოქმედოს. De fapt, om tiani Qarabakhis Republikis sa prezidentu archevnebshi mokmedi prezidenti Bako Saakiani liderobs. Centraluri saarchevno komisiis monatsemebit datsvlilia byuletenebis 55% akedan Saakianma khmebis 70% miigo. Archevnebshi 70000-amde amomrchevli monatsileobda Qarabakhis archevnebs ofitsialuri Bako da saertashevrso sazogadoeba artsnobs. Atenis samkhret aghmosavletit zlieri khanzari etsetskhlis gavtselebas khels kari utsqobs daitsvat is massivi khanzar matenidan 50 kilometrshi khalak Keratias gareobanshi sakhlebi gaanadgura setskhlis chasakrobat 25 sakhanzro mankana tvinfrenebebi da verfrenebia mobilizebuli dashavibulta shesagheb informatsia arvtseldeba sakutari sakhlebis gadasarchenat mekhanzreebs adgilobrivebits ekhmarebian khanzris gamomtsvebi mizesi jerjerobit utsnobia Keratiashi zapqulis khanzrebi khshiria saberzetis mtavrobam aviatsit dakhmareba italiasa da espanets tkhoba. New York-ის Cornell-ის სამედიცინო კოლეჯის ექიმებმა ნიკოტინის საწინააღმდეგო ვაქცინა გამოიგონეს. მხოლოდ ერთი ინექციით მწევლს ნიკოტინის შეგრძნება ეკარგება. მისი გამოცდა ლაბორატორიაში თაგვებზე წარმატებით მიმდინარეობს. მეცნიერები აცხადებენ, რომ ახალი მეთოდი უსაფრთხო იქნება, ვინაიდან გამოყენებული ვაქცინით ბავშვებს მკურნალობენ. ცხოველები ბუნებრივად დაკარგავენ ნიკოტინის მოთხოვნილებას. And so we've developed a vaccine. Ჩვენ ანტისხეულის მსგავსი ნიკოტინის საწინააღმდეგო ვაქცინა შეგვქმნით მოწევის შემთხვევაში, როდესაც ნიკოტინი ფილტვებში მოხვდება, ეს ანტისხეული მას შთანთქავს და ხელშეუშლის მისთვინამდე მიღწევას. თუ ამას წარმატებით განახორციელებთ, თქვენ მოწევისგან სიამოვნებას ვეღარ მიიღებთ.